გესალმებით ჩემო მეგობრებო ტაროს არხის სტუმრებო ტაროს არხის გამომწერებო ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება 78 კარის არკანი ასე თემაზე თქვენი ჩანაფიქრი რა შედეგებს დაიჭერთ თქვენ ჩანაფიქრებში ასე ვთქვათ რა შედეგი იქნება რა აი რასაც დაასთეს იმას მოიმკიო რას მოიმკით ასე ვთქვათ რა შედეგს დაიჭერთ ხელში ახლო მომავალში ნახოთ თქვენი ჩანაფიქრები და შედეგები. მიღებული შედეგები, თქვენი ჩანაფიქრები და მიღებული შედეგები ნახოთ. თქვენი შანსები პირველ რიგში შევეკითხოთ, რა შანსები არსებობს ამისთვის, რომ თქვენ იყოთ გამარჯვებული. თქვენი შანსები არის ძალიან დიდი. იქნება ხელისშემშლელი ფაქტორი არა, პიროვნება. ხელისშემშლელი პიროვნება. ხუთიანის ხმლები ამოვიდა. ღალატს აქვს ადგილი. შეიძლება ვიღაცამ დანაპირები არ შეასრულოს. გადგეს და ზურგი შეგაქციოთ ან გიღალატოთ. მაგრამ ამის მერე იცვლება სიტუაცია და უბრალოდ თქვენ საკუთარ თავში ნახულობთ რაღაცა ძალებს და ჩანხართ როგორც გაძლიერებული. დახორციელებთ რევანშს, ერთგვარ რევანშს. არ ვიცი ამ ადამიანის წინააღმდეგ თუ პირიქით აქტიურდებით. სიტუაციას არეგულირებთ, სიტუაცია მოკავთ თქვენ შკუაზე. 21 არკანი ჩანს. ეს არის ახალი სიტუაციის დაბადება. ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ახალი საინტერესო პერიოდი. ეს იქნება მტკივნეული გადასვლა. ეხლანდელი სიტუაციიდან მომავალში მტკივნეული. რაღაცა განსაცდელი ჩანს. მაგრამ კიდევ გეუბნებით, ეს განსაცდელი ღირს. აი რო იყვენ ჩიტი ბთუნად ღირსო. რაღაც აი ესეთი სიტუაცია. მომავალში ჩანს მეტი წარმატება, მეტი სიხარული და მეტი სიახლეები. მაგრამ რაც ხდება, აი ეს რაღაც განსაცდელი, ხო? ამ განსაცდელის გარეშე ალბათ არ მოხდებოდა აი ის, რაც მოხდება მომავალში. ეს განსაცდელი არის გარდაუვალი. ნუ გეშინია თქვენ ყველაფერს კარგად გადაიტანთ. შეიძლება იყოს აგრეთვე ცრუ განგაშიც. შიშებ რაც შეიძლება გამოიწოს შიშებმა. უფრო მიღწეულის დაკარგვის შიშმა. ხუთიანის თასები. მიღწეულის დაკარგვის შიში. ვნახოთ შემდეგ რა ხდება. ათიანის მონეტები ამოვიდა. აი ხო გეუნებით. მართლაც ღირს ეს ამ განსაცდელის გადალახვა, იმიტომ რომ მომავალში გელოდება და აი ძალიან ისეთი სიმშვიდე. ბევრი რაღაცების მიღწევა. კარგი მეგობრები, ერთგული მეგობრები, ადამიანების გვერდში დგომა. თითქმის იცვლება თქვენი მომავალი, აი პალასა, რასაც იტყვიან, იცვლება და ანაცვლებენ უფრო კეთილგანწყობილი და ერთგული ადამიანები. დგებიან აი მოშურნე და მოღალატე ადამიანების ადგილზე, ვინც იყვნენ წარსულში თქვენ ცხოვრებაში. თქვენს გვერდით დგას, არ ვიცი, ვინ არის ინვესტორი თუ მამაკაცი, აი ესე პარტნიორი, მეუღლე შეიძლება. პარტნიორი, მეუღლე, შეიძლება მამაც, მამაკაცის სახით, რომელიც ფინანსურად გაძლიერებთ თქვენ. ნახოთ აბა კიდევ შევეკითხოთ პირადი საკითხები, ხო დავა კონკრეტოთ პირადი საკითხები, რაზედაც იმეც ამყარებთ და როგორი იქნება თქვენი პირადი საკითხები სამომავლოდ. ნახოთ. ბევრს საინტერესებს ესეთი თემები, ეს საკითხები, რაზედაც უნდათ გაიგონ ინფორმაცია და ვერ იგებენ. ნახოთ აბა ტარო მუშაობს ცნობიერის დონეზე. ვინც ახლა მისმენთ, ვინც ახლა ინტენსიურად მიგზავნით თქვენს ენერგიებს,
ნახოთ თქვენი პირადი საკითხები, როგორ ჩანს სამომავლოდ. იწყება ახალი და მთავრდება ძველი. ძველის დაწყება და ახლის ძველის დამთავრება და ახლის დაწყება. გაჩვენოთ ეს როგორ გამოიყურება. მეოცე არგანი. მეოცე არგანი ყველაფერი იშლება. ყველაფერი იშლება და ამაში გეხმარება სამყარო. ეს არის განახლების პერიოდი. ბოროტს და აი ამ შურს და ამ ყველაფერს ასწორებს დრო. ყველაფერს მიენიჭება თავისი ადგილი. ამის მერე იწყება ახალი პერიოდი. ეს არის პირადი საკითხები თქვენ ცხოვრებაში. შეიძლება ეს ასოცირდებოდეს ძველი ურთიერთობის დამთავრებასთან და ახლის დაწყებასთან, ან და ძველი ურთიერთობის განახლებასთან. თქვენ გახდებით დედა, დიდი ალბათობით, ვისაც უნდა დედობა. ეს ერთი მნიშვნელობა. მეორე მნიშვნელობა, თქვენ დაოჯახდებით. მესამე მნიშვნელობა, თქვენ უბრალოდ პარტნიორი გამოგიჩნდებათ. ვიღაცებს აქვთ ესეთი შეკითხვები, რომ როდის ვიქნები, როდის დავწყვილდები, ან როდის მეყოლება შეყვარებული, როდიმდე უნდა ვიყო ასე მარტო. ხო, აი თქვენთვის. თქვენთვის ახალი პერიოდი იწყება. გვერდით გეყოლებათ საყვარელი ადამიანი და ღმერთმა ბედნიერი გამყოფოთ. და შემდეგ ნახოთ პირადი საკითხები ახლა მომავალში. ნახოთ როგორ ჩანს ძველი პიროვნება შეიძლება გამოჩნდეს. წარსულის პარტნიორი შეიძლება გამოჩნდეს და დააპიროს თქვენ ცხოვრებაში, აი შტურმით შემოსვლა, ასე ვთქვათ, რაღაცა ბრაზით, რაღაც ისეთი ულტიმატუმებით. მაგრამ ის ვერაფერს ვერ გახდება. ძალიან მარტივად შეგიძლიათ მოიშოროთ ეს ადამიანი, იმიტომ რომ თქვენს გვერდით იქნება საიმედო მეგობარი, თასების მეფე, საიმედო მეგობარი გეყოლებათ და აგრეთვე თქვენ თვითონ, ან და შეიძლება ის პიროვნება, ვინც გეყოლებათ გვერდით, როგორც აი იმპერატორი, აი როგორი იცით, ძალიან სანდო, აი ზურგი რო იტყვიან რა. ზურგი, ყარი, ფარველი, მეგობარი, მამასავით, აი უანგაროთ ისეთი პიროვნება, რომელიც გვერდით დაგიდგებათ. თქვენ ამ პიროვნებისგან მოგდით კარგი ინფორმაცია. აბა ნახოთ ეს პიროვნება როგორ დაუდგება აი ამ აბეზარ ადამიანს, რომელიც ლამის კარებს გინგრევთ. აბა ნახოთ. ექვსიანის მონეტები, როგორც ღვთის მადლი ისე ჩანს აი ეს იმპერატორი თქვენ ცხოვრებაში. დაცვა ღვთისგან. თქვენ აღმოჩნდებით რაღაც აი ესეთი არჩევანის წინაშე, როგორ მოვიქცე, რანაირად მოვიქცე. არც ერთი ვარიანტი რომ არ გაწყობთ, არც ის, არც ეს. ორივე რაღაცნაირად მაცდური, ან და ორივე მიუღებელია თქვენთვის. აბეზარი ადამიანი ისევ ჩანს. დრო და დრო ეს შეიძლება იყოს ყოფილი მეუღლე, ან ყოფილი საყვარელი, რომელიც ცოტა იყოს განწყობას გიფუჭებთ. ძალიან ისეთი სპეციფიური ინფორმაცია, რა თქმა უნდა ეს ინფორმაცია ყველაზე არ რეზონირდება. ვიღაცებს ენიშნებათ ეს ინფორმაცია. რა უნდა იყოს ახლა აქ ისეთი, რომ ვიღაცაზე არ რეზონირდებოდეს, ხო? დიდი ბედნიერება დაარღვევს აი ამ რაღაცა გაუგებრობებს, აი კონკრეტული პიროვნება რო გიშლით ნერვებს, აქ კიდევ არჩევანის წინაშე რომ დგებით, რომ ვერ აღირჩევიათ ის ვარიანტი თუ ეს ვარიანტი, მაგრამ აი ეს პიროვნება, რომელიც დგას თქვენს გვერდით, ეს გილამაზებთ თქვენ ცხოვრებას და აქედან მოდის აი ეს ბედნიერებაც. დიდი წარმატება, დიდი ბედნიერება გადაფარავს ყველანაირ დარდს, ყველანაირ უკმაყოფილებას, ყველანაირ ცუდი ადამიანის შემოტევას. თქვენ როგორ დაცული ხართ, ნახოთ.
როგორი დაცული ხართ, სასწაული. თქვენ გაქვთ სასწაული დაცვა. ისეთი რომ აი ნახეთ, როგორც ეს კედელია, ისეთი დაცვა გაქვთ. ვეღარ შემოაღწევს თქვენ სივრცეში აბეზარი ადამიანი, მომაბეზრებელი ადამიანი, რომლის თავიდან მოშორებაც გინდათ. აქ ჩანს კიდევ პაჟის კვერთხები, რაღაც კარგ ამბავს იგებთ. ან და შეიძლება ეს იყოს თქვენი შვილი, რომელიც მალე გეყოლებათ. უпросторац რო დაოჯახდებით, შემდეგ გეყოლებათ. აქ ჩანს შვიდიანის კვერთხები. რთული პრობლემების დაძლევა მომავალში, რთული პრობლემების დაძლევა. მე მგონი ამოიწურა ჩვენი დრო, ხო? აი კიდევ ორიანის კვერთხები. ორიანის კვერთხები ჩანს შემოკარგებო, თქვენ გაქვთ ძალიან კარგი პერსპექტივა მომავლიდან. შესანიშნავი, წარსულში აღარ გაიხედოთ. მომავალში გაქვთ ძალიან კარგი პერსპექტივა, მინდა გითხრათ. და ამოვიღოთ კიდევ ერთი ორი არკანი. თქვენს კმაყოფილებაზე, რას გირჩევთ ტარო? რას გირჩევთ ტარო? ტარო გირჩევთ, რომ ბევრი არი ფიქროთ, არი ნერვიულოთ, ემოციებს არ მიეცეთ და დეპრესიას არ მიეცეთ. რამდენადაც თქვენთან თქვენ ცხოვრებაში ჩანს ძალიან დიდი გარდატეხა ტრანსფორმაციის სახით. და ეს პიროვნება კი გილამაზებთ თქვენ ცხოვრებას, შესანიშნავი ქმარი, შესანიშნავი მამა თქვენი შვილების, რომელიც მომავალში იქნება თქვენი მეუღლე. დიპლომატი, ჭკვიანი, ნუ ერთადერთი ნაკლი თუ შეიძლება ითქვას, ჩაითვალოს ეს ნაკლად, ეს არის სიძუნწე, მომხვეჭელობა. მაგრამ ეს ფული მას სჭირდება მხოლოდ ოჯახისთვის, მხოლოდ თქვენთვის. არ გადაყრის არავისე, თუნდაც ვინმე ქალი მოეწონოს, არც საჩუქარს უყიდის, არც არაფერს, მხოლოდ ოჯახი, ოჯახი, ოჯახი და მეუღლე. რო იტყვიან ხოლმე ოჯახზე გადამკვდარი ადამიანი, აი ესეთი კაცი. აი ესეთი კაცი ჩანს აქ თქვენს ბედი, როგორც აი თქვენი ბედი. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემს არხზე, დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს გამო დალაიქეთ. მოიწონეთ, თითოეულ თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვისა, ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში დამირეკეთ 599577343. ვიმეორებ 599577343. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. აი კიდევ სამი კარტი ამოვიდა და ეს იყოს თქვენთვის როგორც ფორმულა, როგორც პროგრამა. სამომავლოდ, საბედნიეროდ ჯერეთ, ისედაც ბედნიერი ინფორმაცია ამოვიდა და აი ეს პროგრამა კიდევ უფრო ამტკიცებს ამ ბედნიერებას. ჩანხართ როგორც კვერთხების მონეტების ტუზი, მონეტების ტუზი, ეს არის კარიერული ფინანსური წარმატება, ეს არის უზრუნველი ცხოვრება, უზრუნველი და აგრეთვე აი რო ვიტყვიან, მონეტები გექნებათ, ფინანსები გექნებათ სტაბილურად, აი როგორც ზესუმზირასავით შემოგივათ რა, აი რაღაცა ისეთი ცოცოტა, მაგრამ გრძელვადიანი, გრძელვადიანი. შეიძლება სხვადასხვა გზებიც გამოჩნდეს შემოსავლის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა მომავალში ხვეთ რამდენიმე.